გადამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არქია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდო თარგმანი. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, ადამიანებისთვის და ადამიანის შესახებ. ამიტომ ამ ფრაზით ვიწყებ გადაცემას. ამ ფრაზით მოვდივართ თქვენს ოჯახებში სტუმრად ყოველ დილით მრავალი წლის მანძილზე და სწორედ ამ ფრაზით გამოხატავ ჩვენი გადაცემის კონცეფციას. ადამიანი გახლავთ ყველაზე დიდი ფასეულობა, ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება ნებისმიერ საზოგადოებაში, მიუხედავად ადამიანის ასაკისა, სქესისა, ეთნიკური კუთვნილებისა, რელიგიური მწამსისა და პოლიტიკური შეხედულებისა. მიუხედავად ადამიანის სოციალურ-ეკონომიკური სტატუსისა და რა თქმა უნდა, მიუხედავად ადამიანის დიაგნოზისა. თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ, რომ ჩვენ ყოველდღე საუბრობთ ჯანმრთელობაზე. იმის ხაზგასმით, რომ ჯანმრთელობა არის სრული ფიზიკური, მენტალური და სოციალური კეთილდღეობა. ამიტომ ჯიუტად ვიმეორებ ყოველდღე, რომ თუ კუჭი ან ფეხი არ მტკივა, ეს ჯერ კიდევ არნიშნავს იმას, რომ ჯანმრთელი ვარ. შესაბამისად, თანამედროვე საზოგადოებას სჭირდება ზრუნვა და ფიქრი იმაზე, როგორ შევინარჩუნოთ ჯანმრთელობა, როგორ გავიხანგრძლივოთ სიცოცხლე, მაგრამ ამავე დროს გვჭირდება ზრუნვა და ფიქრი იმაზე, თუ როგორ შევინარჩუნოთ და განვამტკიცოთ ადამიანის ცხოვრების ხარისხი. როდესაც ადამიანის ორგანიზმზე ვსაუბრობთ, რასაკვირველია, გულისხმობს ორგანიზმი ერთიანობა სხვადასხვა სისტემების, სხვადასხვა ორგანოების და ასეთ შემთხვევაში აუცილებლად უნდა გაგვახსენდეს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სისტემა და თავისი არსით პრინციპში შემაერთებელი ქსოვილი, რომელიც არის თხევად მდგომარეობაში, რომელიც მოძრაობს და ყოველთვის, როდესაც სისხლზე საუბრობ ხოლმე, ამ სიტყვებს ამბობდიახ, ის თავისი ფეხით მიდის ყველა ორგანოსთან, ყველა უჯრედთან, უზიარებს ერთმანეთის ინფორმაციას, აწვდის აუცილებელ ჟანგბადს და საკოგნიტიერებებს, გადამუშავების პროდუქტები უკან გამოაქვს ამა თუ იმ ქსოვილიდან, მაგრამ მთავარი არის ის, რომ აი ასეთი ჭორიკანა სისტემა ჩვენ მეორე არ გვაქვს ორგანიზმში, რადგან სისხლ შეუძლია ყველა ორგანოდან, ყველა ქსოვილიდან ინფორმაციას შეკრიბოს და მერე სულ რამდენიმე წვეთიც კი საკმარისია იმისათვის, რომ მერე ეს ინფორმაცია გაამჟღავნოს და მაქსიმალურად გაასაჯაროს. როდესაც სისხლზე ვლაპარაკობთ, განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ჩვენს ერთიანობას, სისხლით ერთიანობას და განსაკუთრებით დღევანდელ დღეს, როდესაც ადამიანებზე ვსაუბრობთ, რომელთაც სხვა ადამიანებისათვის, სხვა ადამიანების სიცოცხლისათვის, სხვა ადამიანის გადასარჩენად სისხლი გაიღეს. დიახ, დღეს დონორის მსოფლიო დღეა და ჩვენ არ ვარღვევთ ტრადიციას, როგორც ყოველთვის მასპინძლობთ სტუდიაში ჩვენი გადაცემის მეგობარს, გულშემატკივარს, სტუმარს, რომელიც გახლავთ ევროპის საბჭოს უსაფრთხო სისხლის ექსპერტ და მუდმივ მოქმედი კომიტეტის ექსპერტს, ჰემატოლოგ-ტრანსფუზიოლოგს ბატონ ლევან ავალიშვილს. დილმშვიდობისა ბატონ ლევან. დილმშვიდობის. მობრძანდი ლევან, დაბრძანდი და მიხარია, რომ გვაქვს საშუალება გავაგრძელოთ ჩვენი შეხვედრების ციკლი და რა თქმა არ დავარღვიოთ ტრადიცია ამ თარიღთან დაკავშირებით. ძალიან მიხარია. როდესაც ვამბობთ დონორის მსოფლიო დღე, ამ დღეს საგანგებოდ გამოვყოფთ იმ ადამიანებს, რომელთაც ქვიათ დონორი, მაგრამ ასეთ თარიღებს აქვს რაიმე მნიშვნელობა ფართო საზოგადოებისათვის? რატომ არის დაწესებული ასეთი თარიღები საგანგებოდ გამოყოფილი? დონორის მსოფლიო დღე, ეს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ეგიდით ტარდება და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის დაწესებული დღე არის და მნიშვნელოვანი არის იმითი, რომ სამწუხაროდ არა მარტო საქართველოში, არამედ ბევრ ქვეყანაში, მათ შორის განვითარებულ ქვეყნებშიც, როგორც ჩანს, მუდმივად ჭირდება საზოგადოებას შეხსენება იმისა, თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს სისხლის დონაციას. ну, ეს ყველა მიცის, რომ სისხლის შემცვლელი ხელოვნური ხსნარები არ არსებობს და ერთადერთი წყარო სისხლის მიღება პაციენტებისთვის უაღრესად საჭირო სუბსტანციის მიღების არის ჯანმრთელი ადამიანი. ო, ადამიანმა თუ არ გაიღო სისხლი დონორმა, სისხლის პროდუქტებს ვერსაიდან ვერ ვიშოვით, ხო? ამიტომ მუდმივად რეგულარულად ჭირდება შეხსენება საზოგადოებას ყველგან, მთელ მსოფლიოში და ეს დღე არის მიმართული იმაზე, რომ არა მარტო საზოგადოებას შეახსენონ კიდევ ერთხელ და გაუმახვილონ ყურადღება, არამედ მთავრობებსაც, სახელმწიფოებსაც, რომ მათ არ მოადუნონ ასე ვთქვათ თავისი ყურადღება, ძალისხმევა და ამ მიმართულებით მუდმივად იმუშაონ, რომ არ შეიქმნას სისხლის დეფიციტი, იმიტომ რომ სისხლის დეფიციტი ძალიან სერიოზულ პრობლემებს იწვევს ჯანდაცვის სისტემაში ნებისმიერ ქვეყანაში და ეს 14 ივნისი ამ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ დაწესა, ხო, და კიდევ ერთი ძალიან დიდი მნიშვნელობა ამ დღესა აქვს იმისთვის, რომ გამოხატოთ პატივისცემა და რაღაც მადლიერება
სწორედ სისხლის უანგარო რეგულარული დონორების მიმართ. ანუ 14 ივნისი არის სისხლის უანგარო რეგულარული დონორების დღე, მსოფლიო დღე. თქვენ ახსენეთ რამდენიმე სიტყვა აი ამ განმარტებაში, რომელსაც თანდათან გავყვებით და განმარტავთ, მაგრამ მოდი დავიწყოთ მთავარი განმარტებიდან. ჩვენ დღეს ბევრჯერ ვიტყვით სიტყვა დონორს, ბევრჯერ გავიმეორებთ, თუმცა საზოგადოებისათვის გასაგები რომ იყოს, ვის ჰქვია დონორი, ვინ არის დონორი და რა შემთხვევაში ვამბობთ, რომ ეს ადამიანი არის სისხლის დონორი? Ну, донори ბერძნული სიტყვა თუ რუსული დონერე რაც იმას ნიშნავს, ანუ ჩუქებას. შესაბამისად, დონორი არის ადამიანი, რომელიც გასცემს, გაიღებს რაღაცას უსასყიდლოდ, უანგაროდ და სისხლს. არა მარტო სისხლს, ნებისმიერ. ხო, ნებისმიერ, ამას ხა დონორი ორგანიზაციებიც ვიცით, რომლებიც ვთქვათ, ფინანსურ დონაციებს აკეთებენ და ასე შემდეგ, ბევრი რამის დონაცია შეიძლება, ხო? და სისხლის დონორი არის ადამიანი, რომელიც საკუთარ სისხლს გასცემს უანგაროდ სხვა ადამიანის საჭიროებებისთვის, ну, როგორც წესი, საკმაოდ ძიმე პაციენტებისათვის. ერთხელაც რომ გასცეს ადამიანმა სისხლი, ის შეგვიძლია განვიხილოთ, როგორც სისხლის დონორი. როგორ შეგვიძლია განვიხილოთ სისხლის დონორი? ერთხელაც თუნდაც ერთხელ გასცეს სისხლი, მაგრამ დღევანდელი აღქმით და მნიშვნელობით სისხლის დონორებად უკვე მთელ მსოფლიოში განიხილებიან სისხლის რეგულარული დონორები, იმიტომ რომ ამას კიდე თავისი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რატო ჯობია ადამიანი იყოს რეგულარული დონორი და არა ერთჯერადი, იმიტომ რომ ერთჯერადი დონორი ერთხელ ჩააბარებს სისხლს და მე აღარ აბარებს, იქ პირველადი სისხლის დონაცია ყოველთვის რაღაცა ცოტა მეტი რისკების მატარებელია უსაფრთხოების პროდუქტის უსაფრთხოების თვალსაზრისით, იმიტომ რომ როდესაც პირველად აბარებს ადამიანის სისხლს, ასე ვთქვათ, მისი ჯანმრთელობის ისტორია რაღაცა მისის არისკო ქცევები, ჩვევები, არავინ არ იცის და როდესაც უკვე დარწმუნდები, რომ ყველაფერი რიგზეა და რეგულარულად აბარებს, ადამიანი, რომელიც წელიწადში 4-ჯერ 5-ჯერ აბარებს მუდმივად სისხლს, იმაზე შეიძლება ითქვას, რომ აბსოლუტურად უსაფრთხოა მისი სისხლი და ყოველად საიმედო სისხლის დონორია. ამ თემას ჩვენ დაუბრუნდებით. მანამდე ჩვენ ახლა გადაცემაში ჩაგვერთვება ქალბატონი, რომელიც წარმოადგენს ჯანმრთელობის ფედერაციას, იგი ხელმძღვანელობს სწორედ ჯანმრთელობის ფედერაციას და რამდენიმე კითხვა მინდა დაუსვა იმ შესაძლებლობიდან გამომდინარე, რაც მას ჰქონდა საზოგადოებასთან ურთიერთობის პროცესში. მეგისაჯაიას მივესალმები, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის ფალბატონო, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში და მადლობა იმისთვის რომ აქვს საშუალება რამდენიმე კითხვა დაგისვათ და თქვენგან მივიღო პასუხი. თქვენ ჰქონდათ საშუალება რამდენიმე თვის განმავლობაში გემუშავათ საზოგადოებასთან სისხლის დონაციის საკითხების შესახებ. რამდენად ინფორმირებულია საზოგადოება და რამდენად აქვს მას მზაობა ამ პროცესში ჩართვის? მოდით დავიწყოთ პირველი ნაწილიდან. თქვენმა აი ამ მუშაობამ რა აჩვენა? არის საზოგადოება საკმარისად ინფორმირებული? მე გულისხმობ ჩვენს ქვეყანას, საქართველოში მცხოვრებ ადამიანებს. არიან ადამიანები ინფორმირებული იმის შესახებ, რაზედაც ბატონი ლევანი საუბრობდა, რომ სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს სისხლის დონაციას? მოგესალმებით ყველა სისხლის უანგარო დონორს, ყოველსაც ევანგელიკა, ასევე ყველა იმ პაციენტს, ვისაც ერთხელმა ის დაჭირობია სისხლის გადასხმა, მადლობას გიხდით. იმისთვის რომ თქვენი გადაცემა ყოველთვის ყველაზე აქტუალურ თემებს ეხება და ყველაზე საინტერესო თემებს საზოგადოებისთვის. რაც შეეხება კონკრეტულად თქვენს შეკითხვას, ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა, რომ ჩვენს ორგანიზაციას 7 თვის განმავლობაში მუშავა სისხლის უანგარო დონაციის თემაზე და მოგვეხტინა თემის პოპულარიზაცია საზოგადოებაში. მიუხედავად იმისა, რომ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ყოველწლიურად აწარმოებს პოპულარიზაციის კამპანიას და მოსახლეობას აცნობს სისხლის უანგარო დონაციის მნიშვნელობის შესახებ, როდესაც ჩვენ ჩავატარეთ გამოკითხვები, ეს იყო პრე-გამოკითხვა და პოსტ-გამოკითხვა, ასე ვთქვათ, კამპანიის შემდგომ პერიოდში, აღმოვაჩინეთ, რომ ადამიანების საკმაოდ დიდი ნაწილი საქართველოში დღესაც კიდევ არ არის გარკვეული ბოლომდე იმ საკითხებში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს. სხვათაშორის ეს საკითხები, ვთქვათ, ძირითადად რაც ხელის შემშლელი ფაქტორები არის მოსახლეობის, რის გამოც ისინი არ არიან დღესდღეობით სისხლის უანგარო დონორები, არის ძალიან ისეთი ბანალური და ერთ შეხედვით
სასაცილო. მაგალითად, ამასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ მეგი, როდესაც თქვენ ბრძანებთ, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობის პროცესში გამოიკვეთა მათი არასაკმარისი ინფორმირებულობა, ეს ერთი პრობლემაა, მაგრამ მეორე პრობლემაა, როდესაც ადამიანმა იცის, მაგრამ რაღაც დაბრკოლების გამო უარს ამბობს დონაციაზე. აი ამ ურთიერთობაში რა გამოიკვეთა? ყველაზე ხშირად რის გამო ამბობენ ადამიანები უარს დონაციაზე? ეს არის საკმაოდ ბევრი ფაქტორი გამოიკვეთა, თუმცა გამოყოფ ძირითად ფაქტორებს. ეს არის მაგალითად ადამიანებს გონიათ, რომ თუ კი ვთქვათ, ისინი მივლენ სისხლის ბანკში და ჩააბარებ ეს სისხლს, ეს იქნება მათი ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველი. გულისხმობ იმას, რომ შეიძლება ვთქვათ, დაინფიცირდნენ სისხლის ბანკში, რაიმე ვთქვათ, გადამდები ვირუსული ინფექციით, სისხლის მიერ გადამდები. ასევე მათ გარკვეულ ნაწილს აქვს შიში უბრალოდ მანიპულაციის და გონიათ, რომ ეს არის ძალიან მტკივნეული პროცესი და რატომღაც ამ ფიზიკური შიშის გამო უარს ამბობენ ხშირად სისხლის ჩაბარებაზე. გარკვეული ნაწილი მაგალითად ფიქრობს, რომ არ არის დარწმუნებული იმაში, რომ მისი სისხლი მიზანმიმართულად და მოხმარდება სწორედ იმ ხალხს, ვისაც ეს საჭიროება სისხლის უანგარო დონაცია და აქვს უნდობლობა. და ასევე ფიქრობენ, რომ რატომ უნდა გავიღო სისხლი უანგაროდ, თუ კი პაციენტს ეს სისხლი არ მიეწოდება უანგაროდ. ეს არის კიდევ ერთი მიზეზი, თუ რის გამოც ადამიანები უარს ამბობენ გახდნენ სისხლის უანგარო დონორები. მეგი, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ აი ეს გამოცდილება გაგვიზიარეთ. მით უფრო რომ ეს არ არის ერთი დღის, თქვენ ბრძანებთ, რომ რამდენიმე თვის განმავლობაში მოსახლეობასთან მუშაობის შედეგად აღმოაჩინეთ, უბრალოდ გამოიკვეთა ეს საკითხები და ეს საგულისხმოა, იმიტომ რომ ამ საკითხების განზოგადება, ამ საკითხებზე მსჯელობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. მადლობა იმისთვის, რომ გამოძებნეთ და რომ ჩაგვერთეთ ჩვენს გადაცემაში, გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება. ყურებელს კი შევახსენებ, რომ აი იმ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რაზეც დასახოთ თქვენ მოისმინეთ კონკრეტული ფაქტები, გვესაუბრებოდა ორგანიზაცია ჯანმრთელობის ფედერაციის ხელმძღვანელი ქალბატონი მეგი საჯაია. ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი და ალბათ თქვენთვის ძალიან ნაცნობი საკითხები იყო. ერთი მხრივ საზოგადოება საკმარისად არის თუ არა ინფორმირებული და ჭირდება საზოგადოებას ინფორმირება. თქვენ ბრძანეთ, რომ ასეთი დღეები საგანგებოდ ყველაზე განვითარებულ, ყველაზე კარგად სუყედმცხოვრებ და დალაგებულ სისტემებსაც ჭირდება. ჩვენ საზოგადოებას რამდენად ჭირდება ასეთი ინფორმაცია და როგორ უნდა მიეწოდებოდეს ეს ინფორმაცია? კეთილი, ჩვენ საზოგადოებას ჭირდება ამის რეგულარულად შეხსენება, არა მარტო ჩვენ საზოგადოებას როგორც თქვი სხვა ქვეყნებშიც, მაგრამ სამწუხაროდ ნუ ვერ ვიტყვი ახლა, რომ თქვა ქართველები არა ვართ სოლიდარულები, იმიტომ რომ არის ძალიან კარგი მაგალითები, ძალიან ესეთი დიდი სოლი. სხვათაშორის ერთ რაღაცას ვიტყვი, ყოველ წელს ამ დონორების მსოფლიო დღეს 14 ივნისს აქვს რაღაც თავის სლოგანი და თავისი მასპინძელი ქალაქი, ასე ვთქვათ, რა წელს ეს არის მექსიკო, მასპინძელი ქალაქი და სლოგანი ჟღერს ასე, რომ სისხლის უანგარო დონორობა არის სოლიდარობის აქტი და შეუერთდი ძალისხმევას და იხსენი მრავალი სიცოცხლე. მოდა რეალურად ჩვენ გადაცემთ თავარი სათქმელი სწორედ ეს არის. ხო და ეს სოლიდარობა, ახლა მაგალითად როგორ არის ესეთ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც შეიძლება იყოს დონორი, ჯანმრთელია, პოტენციური დონორი არის და კარგი იქნებოდა, რომ თქვა შეესაბარებდეს რეგულარულად, არაბარებს სისხლს მანამ, სანამ პირადად მისი ოჯახის წევრს ძალიან ახლობელს, ანუ კონკრეტულ პიროვნებას არ შეეხება, იმას დაჭირდება, კი გაიქცევა სიხარული, ჩააბარებს სისხლს. ძალიან სერიოზული სოლიდარობის აქტები არის ხოლმე, როდესაც ხდება რაღაცა კატასტროფა, მაგალითად, ახლა მე მახსოვს 90-იან წლებში ყო რაღაც აბაგი როგორ ეს პიტაკის მიწიზურა რაღაც, ხო, მასიურად გარბის ხალხი და აბარებს სისხლს ვიღაცის აბსოლუტურად უცხო ხალხისთვის, მაგრამ როდესაც იცის, რომ რაღაცა კატასტროფა მოხდა და ბევრი სისხლი შეიძლება იყოს სადღაც საჭირო, ხო? აი ახაც მაგალითად შემიძლია გითხრათ, ხო, უკრაინის ომის დროს უამრავი ადამიანი იყო მსურველი, რომ ჩაებარებინა სისხლი, რომელიც გაიგზავნებოდა უკრაინაში. ნუ ეხლა ეგ როგორი რამეა, იცით, ხო, უკრაინის საქართველოსთან სისხლის გაგზავნა, ეს საერთოდ წინააღმდეგი ვიყავ, იმიტომ რომ ეგ ლოგისტიკურად დაულაგებელი ამბავია და
თან ახლა უკრაინაში ვინმე სისხლის გაღებათ უკრაინაში ორ რამეზე იდგას ურიგი ომი რო დაიწყო იარაღის აღებაზე და სისხლის გაღებაზე შესაბამისად სისხლი არ ჭირდებოდათ იმათ სხვა რამე ჭირდებოდათ მაგრამ საქართველოს იყო ძალიან ბევრი მსურველი და აი სისხლის ბანკებიც გამოაცხადეს რომ ჩვენ ავიღებთ სისხლს და გავაგზავნით უკრაინაში ანუ ეს სოლიდარობა ბიზმუხტია ეს სოლიდარობის მუხტი ახსენებს მაგრამ გასაოცარი ჩემთვის არის ის რომ ზოგიერთ სისხლის ბანკში ვიცი ხა ადამიანი მივიდეს უკრაინისთვის მინდა ჩაობარო და აღარ იგზავნება უკრაინაში სისხლი და ჩვენს გვჭირდება სუ დეფიციტია სისხლის და მაგრამ ჩვენთვის არ ჩაობა არა ჩვენთვის არა მე უკრაინისთვის მინდაო და აქ ჩვენთვისო არ ვიცი ანუ ეს რაღაცა ეჭვიც არის აქ. ანუ მშვიდობიან ფაზაში ეს მუხტინელდება? ხო, ნელდება, ამიტომ მუდმივად ჭირდება, ანუ სუტონოში უნდა იყოს ხალხი და ამას უნდა აკეთებდეს სახელმწიფო მთავრობა, იმიტომ რომ პატერ-პატერა სისხლის ბანკები, პატერ-პატერა ორგანიზაციები ამას თავს ვერ მოაბამენ. ეს სახელმწიფო დონეზე უნდა აკეთებოდეს, უნდა აკეთებოდეს რეგულარულად. აი ხა მე გიმრაც აღნიშნა კიდე ვთქვათ ის ფაქტორები, რატო არაბარებს ხალხი სისხლს. ნუ ხა ნევსის ჩხლეტის ვისაც ეშინია და იმისი რომ ინფიცირებენ სისხლის ბანკში ეგ არის უმცირესობა ძალიან ცოტა ეგეთი და ნუ თქვათ ეგ არის გამარტება ჭირდება ამ ადამიანებს. აი ხა რა შეიძლება იმას რომ მე სისხლს უანგაროდ ვაბარებ და მე პაციენტი ამას უანგაროდ ვერ ღებულობს და ფულს ახდევინებ, მან ძალიან სერიოზულ სამუშაო ინფორმირების თვალსაზრისით ადამიანს უნდა ესმოდეს რომ სისხლს კი აბარებს უანგაროდ, მაგრამ იმ სისხლის პაციენტამ და მიტანას, ნუ მაშინ მივიდეს და მიცეს პირდაპირ სისხლი კლინიკაში. ხო, ხო ვერ მიცემს, არა. იმ სისხლის პაციენტამ და მიტანას ჭირდება დამუშავება, უზარმაზარი შრომა, სახარჯი, მასალა, ძალიან დიდი ხარჯი აქვს. და ნუ ის ხარჯი სისხლის ბანკს ვიღაცამ ხომ უნდა გასწიოს, არა და ეს შესაძლებამის და კლინიკა უხდის სისხლის ბანკს, ნუ კლინიკა ახდევინებს დაზღვევასა. ანუ ხარჯი არის, თორე კი მესმის რომ ეს ცუდა ჯღერს რომ მე უანგაროდ ვაბარებ და მე პაციენტზე ყიდიან სისხლს, მაგრამ ეს არის უბრალოდ ინფორმაციის დეფიციტი. ნუ ეს მუდმივად უნდა აუხსნათ ადამიანებს. მუდმივად უნდა აუხსნათ რომ სისხლის გაღება არასოდეს არ არის ფუჭი გარჯა და ყოველთვის საჭირო ადამიანისთვის უმძიმესი პაციენტებისთვის სისხლი და სხვა საშუალება სისხლის მიღების არ არსებობს თუ ჯანმრთელმა ადამიანმა არ მივიდა და არ ჩააბარა და არ გაიყო და მასობრივი კატასტროფა არ არის მხოლოდ ის სიტუაცია როდესაც სისხლის საჭიროება დღის წესრიგში დგას რომ ასეთი საჭიროება არის ყოველდღიურად და ძალიან ბევრი ადამიანი არის სწორედ ასეთი გადაწყვეტილების მოლოდინში იმიტომ რომ ასეთი მხარდაჭერა მისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი რაღაცის ამოთებს. ამიტომა კიდევ მნიშვნელოვანია სისხლის რეგულარული დონაცია, თქვა წლების განმავლობაში რამდენჯერმე რო აბაროს ხალხმა, ხო, იმიტომ რომ სისხლის მასიური საჭიროება, რა ვიცი, ხა ეს კატასტროფა ესე ჟორს ხოლმე და აი, ნუ თეორიულად წარმოიშობა სისხლის მასიური საჭიროება. და ამიტომ მიდის ხალხი და მასიურად აბარებს სისხლს, ხო? რეალურად იქ სისხლის მასიური საჭიროება არ არის. რაღაც მომენტში თავდება ეს საჭიროება და მასიურად ჩაბარებული სისხლი, მე მაგის შედეგი არის რეალურად, რომ ის სისხლი არავის არ ჭირდება, მე გაზდის ვადა და იყრება და გამოდის, რომ ფუჭად აბარებს ეს ამდენი ხალხი სისხლს და აი ამის ახსნა და ამ ინფორმაციის მუდმივი მიწოდება სწორად მოსახლეობისთვის სულ საჭიროა, იმიტომ რომ აი როგორც კი გადაწყვეტრო ყველაფერი კარგად იცის და აწი თავის დივლის ხალხი ჩააბარებს ის ზუსტად თუ შეწყვეტ ამ ინფორმაციის მიწოდებას შეწყდება პირდაპირ პროპორციულად ნაკადი დონორების. ჩვენ არ შეწყვეტოთ, ვისაუბროთ ჯიუტად, გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი და ვთქვათ რომ რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ სისხლის დონორობისათვის მზაობა. თქვენ ბრძანეთ რომ ეს სოლიდარობა ერთი მხრივ არის ადამიანებში და მე ნამდვილად შემიძლია სიამაყე თქვა არაერთ სიტუაციაში მინახავს, აი თუნდაც აქ პირდაპირ ეთერში როგორი სოლიდარულია ჩვენი საზოგადოება ხშირ შემთხვევაში ყველა ასაკის, ყველა თქვათ ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელი როგორ ერთიანობას გამოხატავს რაღაცა პრობლემის მოგვარებისათვის, როდესაც არის ხოლმე ასეთი მზაობა. მაგრამ არის მეორე საკითხი, როდესაც ვლაპარაკობთ თქვათ კითხვებზე. არის თუ არა ჩემი ჯანმრთელობისათვის საზიანო დონორობა? ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური პრობლემა, რომელიც შეიძლება ხმამაღლა, ზოგი ამბობს ამას ხმამაღლა, მაგრამ ადამიანთა გარკვეული ნაწილი მაინც ფარულად ატარებს ამ კითხვას და არ ასვენებს ეს კითხვა. კი, მე გავიღე, ერთხელ კაი გავიჭირვე და გავიღე, მაგრამ თქვენ ბრძანებდით, რომ უსაფრთხოებისათვის მნიშვნელოვანია თუ ადამიანი გადამოწმებულია თავისი ქცევით, ცხოვრების წესით, ჯანმრთელობის პარამეტრებით, ის ადამიანი არის უზარმაზარი რესურსი, რომ უსაფრთხო სისხლი კიდევ არაერთხელ მიიღოს, თქვა, სხვა ადამიანმა. აი ასეთ შემთხვევაში აუცილებლად უჩნდება კითხვა: კი, მაგრამ მე სხვას ვეხმარები და მე ჩემს ჯანმრთელობას ეს ავნებს, თუ როგორი მდგომარეობა იქნება?
გეტყვით, ესე იგი, ადამიანის ჯანმრთელობას, ფიზიკურ ჯანმრთელობას არაფერს არ უშავებს ეს ხელის დონაცია, იმ პირობით, რომ ადამიანი არის ზოგადად ჯანმრთელი, არა აქვს რაღაცა კონკრეტული მწვავე დაავადებები და რაღაც კონკრეტული ქრონიკული დაავადებები. უკაცრავად გერთობით, თქვენ ახლა ჩამოთვლის იმ ფაქტორებს, რომელიც პრაქტიკულად დონორს უნდა ჰქონდეს, ახასიათებს, ანუ მახასიათებლები რა არის, უნდა იყოს ჯანმრთელი. დონორი უნდა იყოს პრაქტიკულად ჯანმრთელი, რასაც ქვია, არ უნდა ჰქონდეს, ნუ ახლა ყველა დაავადებას ვერ ჩამოთვლი, ძალიან შორს წავალთ, მაგრამ მწვავე დაავადება არ უნდა ჰქონდეს, არ უნდა ჰქონდეს ქრონიკული რაღაცა კატეგორიის დაავადებები, ნუ მაგალითად დიაბეტიკებისთვის სისხლის ჩაბარება შეიძლება აბსოლუტურად უსაფრთხოდ. ნუ ერთ მაგალითს გეტყვით. ხო? უნდა იყოს ჯანმრთელი, უნდა იყოს 50 კილოგრამ წონაზე მეტს იწონიდეს. უნდა იყოს საქართველოს კანონმდებლობით 18 წლის ზევით, 18-დან 65 წლამდე. და რაღაცა სარისკო ქცევები არ უნდა ქონდეს, ან რაღაცა ისტორია არ უნდა ქონდეს ბოლო ერთ წელს რაღაც ვადებში. ამას ყველაფერს აკეთებენ სისხლის ბანკები წესით დონორების გამოკითხვისას, აქვე ვისარგებლობ შემთხვევით დავიწყოთ სამწუხაროდ საქართველოში დღეს არ არსებობს ერთიანი უნიფიცირებული სისტემა ამ დონორების სელექციის, ასე ვთქვათ, და ყველა სისხლის ბანკი სხვადასხვანაირად აკეთებს დონორების შერჩევას, ასე ვთქვათ, რაც არ არის კარგი. არსებობს რეკომენდაციები, რომელიც შეიმუშავა ჯანდაცვის დაავადებათა კონტროლის ცენტრმა და იქ საიტზე წუდებთ, მაგრამ ამას აქვს არეკომენდაციო ხასიათი რატომღაც და არ აქვს სავალდებულო ხასიათი, ან შეიძლება აქვს სავალდებულო ხასიათი, მაგრამ ამის მონიტორინგი ვერ კეთდება და ეს ვერ კონტროლდება. შესაბამისად, მე ვიცი კარგად ვარ ჩახედული ამ საქმეში და ვიცი, რომ 23 სისხლის ბანკი არის, ყველა არის კერძო ცალცალკეს და ყველას აქვს თავთავისი სისტემა დონორების სელექციის. ეხლა რა შეიძლება რომ მიუბრუნდეთ იმას ჯანმრთელობისათვის ზიანს თუ სარგებელს? ფიზიკური ჯანმრთელობისთვის, ჯანმრთელი ადამიანის დონორისთვის არანაირი საფრთხეს არ წარმოადგენს სისხლის დონაცია და ემოციური თვალსაზრისით, ნუ უაღრესად მნიშვნელოვანი და პოზიტიური და სასიამოვნო განცდაა, როდესაც მით უმეტეს თუ მე ვთქვათ დონორმა იცის, აი კონკრეტული პაციენტი, რომელიც გადარჩა კონკრეტულად მისი სისხლის დონაციის შედეგად. ნუ მაგალითად მე სადაც მუშაობდი იქ ჯონში ასეთი ხშირი იყო, რომ დონორმა იცოდა, რომ აი პაციენტს გადაესხა და მე ეს პაციენტი დარბოდა კორიდორში და ცოცხალი იყო და წარმოუდგენელი პოზიტიური ემოცია ეს თორე. თუ ყველა, ანუ რას ვიმბობ, თუ დონორის შერჩევის და რა თქმა უნდა დონაციის პროცესისას ყველა სტანდარტული პროცედურა და ქმედება არის სწორად დაცული, დონორის ფიზიკურ ჯანმრთელობას არანაირი საფრთხე არ ემუქრება. თქვენ ახსენეთ ფსიქოემოციური მდგომარეობა და სულ რამდენიმე საათის წინ მედილით მაქვს ასეთი ტრადიცია, ვიდრე გადაცემაში მოვალ 5 საათიდან 8 საათამდე თუ რამეა ამ თემასთან დაკავშირებული გამოქვეყნებული, ვკითხულობ ხოლმე დილის 5 საათიდან 8 საათამდე. დიახ. რომელზე ვიძინებთ? არ გავამხელ, ლევან, არ გავამხელ, მაგრამ როდესაც ვკითხულობდი, აღმოაჩინე, რომ სულ რამდენიმე საათის წინ აი ამ თარიღთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო მასალა გამოქვეყნდა: სიამაყე და ბედნიერება დონაციის განცდით. აი ესე ქვია დაახლოებით ამ სტატიას, სადაც ძალიან ბევრი ფაქტია მოყვანილი, როგორ შეცვალა ადამიანის ცხოვრება, თვით შეფასება და საკუთარი თავის მიმართ დამოკიდებულება, დამოკიდებულება ერთმა გადაწყვეტილებამ სხვისთვის გაეღო სისხლი. და აი ეს ფაქტები არის აღნუსხული, მოყვანილი, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს პუბლიკაცია ამ თარიღთან დაკავშირებით და თქვენაზედაც საუბრობდით, ეს განცდა ამ ადამიანებისათვის აღმოჩნდა მამოძრავებელი, რომელმაც არაუბრალოდ ის დღე შეცვალა და ის განწყობა მოცემულ მომენტში, არამედ საკუთარი თავის მიმართ დამოკიდებულება მთელი ცხოვრების, შემდგომი ცხოვრების გზა. ჩვენ გვაქვს საშუალება, თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ სიტყვა უანგარო და ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სტუმრობა იყო თქვენი ჩვენს გადაცემაში და ძალიან ბევრჯერ თქვენ ყველაზე მტკინეურად სწორედ ამ თემაზე საუბრობთ ხოლმე, რატომ არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი უანგარო დონაცია. ახლა სტუდიაში არ შემოგვირდება, მაგრამ პრაქტიკულად სტუდიაში გავიგონებ და მაყურებელი დაინახავს და გაიგონებს იმ სტუმრის ხმას და გამოსახულებას, დაინახავს, რომელიც ახლა მონაწილეობას მიიღებს ჩვენს გადაცემაში, როგორც წარმომადგენელი ძალიან მნიშვნელოვანი ჯგუფისა, ჩვენთვის ძალიან საამაყო ჯგუფისა, ახალგაზრდებისა,
რომელთაც ქვიათ სისხლის უანგარო დონორები და ეს არ არის დღევანდელ დღესთან დაკავშირებით შექმნილი ჯგუფი, ეს არის ჯგუფი, რომელიც ყოველდღიურად თავდაუზოგავად მუშაობს წლების მანძილზე იმისათვის, რომ მართლაც უანგარო სისხლის დონაცია იყოს ჩვენს ქვეყანაში და იყოს ფართო საზოგადოებაში მაქსიმალურად გავრცელებული იდეა. მელანო დურმიშიძე გვეთვება ახალ გადაცემაში. მელანო, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა ესეთი წარდგენისთვის. მადლობა მელანო იმისათვის, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და მაქვს საშუალება პირადად დაგისვათ კითხვა და რაც მთავარია, თქვენი პასუხი ამ კითხვაზე გაიგონოს თელმა საზოგადოება. როდესაც ჩვენ გაუთავებლად საუბრობთ უანგარო დონორებზე და უანგარო დონაციაზე, რამდენად მნიშვნელოვანია უანგარო დონაცია და რამდენად მნიშვნელოვანია ამის შესახებ ყოველდღიურად საზოგადოებასთან მუშაობა? მადლობა ამ კითხვისთვის. პირველ რიგში ვისარგებლებ თქვენი ეთერით და ძალიან დიდ მადლობას ვეთქვი ყველა ჩვენს უანგარო დონორს, რომელიც უკვე ერთ წელზე მეტი ამ ხარში გვიდგას და ჩვენ მათ გარეშე არაფერი გამოგვივიდა და ჩვენი ორგანიზაციის ფარგლებში უკვე 1000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე გადავარჩინეთ და ეს სწორედ მათი დამსახურება არის და ჩვენს უვიძახით, რომ ყველა ვინც სისხლს გასცემს უანგაროდ, სუპერგმირია. შესაბამისად, გელოცავთ სუპერგმირების დღეს. რაც შეეხება თქვენს კითხვას, ჩვენ ცოტა ესე უყურებთ ამ ნაწილს, რომ ეს არის ჩვენი სამოქალაქო პასუხისმგებლობა და ის, რომ ჩვენ ვიცხოვროთ კარგ ქვეყანაში, სოციუმი ვიყოთ, რომელიც ერთმანეთს მხარში უდგა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი წილი აგური დავდოთ და დავეხმაროთ ერთმანეთს გასაჭირში. ლევან მაახსენა, რომ სისხლი ვერასდროს ვერაფრით ჩანაცვლდება. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ვიყოთ აი სიცოცხლის სადარაჯოზე და მუდმივად მზადყოფნაში, რომ საჭიროების შემთხვევაში გავიღოთ სისხლი უანგაროდ. გარდა იმ სამედიცინო მიზეზებისა, რატომაც მნიშვნელოვანი არის სისხლის უანგარო დონაცია, ჩვენი ორგანიზაცია და მთელი გუნდი ფიქრობთ, რომ ამას ასევე საფუძვლად სწორედ მოდგას ის, რომ ეს არის მოქალაქეობრივი შეგნება, რომ ჩვენს ირგვლივ იყვნენ ოჯახები, ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა მიზეზების გამო საავადმყოფოში მოხვედრის შემდეგ კვლავ დაუბრუნდნენ თავიანთ ოჯახებს და ამ რაღაც დეფიციტის გამო არ დადგეს სიცოცხლე საშიშროების წინაშე. როდესაც უანგარო დონაციაზე საუბრობთ, თქვენმა გამოცდილებამ რა აჩვენა? არის საზოგადოებაში მზაობა? რომელ ასაკობრივ ჯგუფში არის ეს იდეა უფრო ფეხმოკიდებული? სად ჭირს, ვთქვათ, ამ თემაზე საუბარი და მით უმეტეს აქტივობას? რომელი ჯგუფიდან არის ნაკლები ან პირიქით მეტი? მე რა თქმა უნდა ჩვენს გამოცდილებაზე მოგიყვებით და აქვე აღნიშნავ, რომ ჩვენ ამ კუთხით სირთულე ადამიანებთან კომუნიკაციაში არ გვქონია, ვინაიდან ჩვენ თავიდან აღებული გვქონდა გეზი, რომ მუშაობთ ძალიან გამჭვირვალედ. ჩვენ გვაქვს ჩვენი სისტემა, რაც გულისხმობს, რომ ჩვენს ბაზაში დარეგისტრირებული ადამიანები, რომლებსაც ვუკავშირდებით შემდეგ საჭიროების შემთხვევაში, მათ ყოველთვის იციან, ვის ეხმარებიან. თუმცა აქ მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ჩვენ ყოველთვის ხარს უსმევთ, არ აქვს მნიშვნელობა პაციენტ იქნება ბავშვი, ასაკოვანი ადამიანი თუ ასე შემდეგ, ყველა სიცოცხლე ერთნაირად ღირებულია. ჩვენ ამ სისტემით მუშაობთ იმიტომ, რომ სისტემაში არსებული ხარვეზების გამო ეს ნდობა გვქონოდა და ვიცოდეთ თუ სად მიდის სისხლი, ვინაიდან აქ ლაპარაკი იყო თანხის აღებაზეც და ამას ბევრი ჩაშლა აქვს, რომელზეც დღეს თავს არ მოგაწყენთ, თუმცა ბევრი სისტემური ხარვეზის გამო გადავწყვიტეთ, რომ ამ ეტაპზე ესე გვემუშავა, რომ ყოველთვის ვიცოდეთ რომელი დონორი რომელ პაციენტს ეხმარება. ეს უკაცრავად ჩაგერთვებით, მელანო, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამის თქმა, იმიტომ რომ ბატონმა ლევანმაც ახსენა ეს კონკრეტული პირი, ვის სიცოცხლისთვისაც ვიბრძვით. ეს ცვლის ადამიანების დამოკიდებულებას, ცვლის მოტივაციას, როდესაც სისხლი უნდა გავიღო და ვიცი, ვხედავ იმ ადამიანს, ვის სიცოცხლისთვისაც მე ამ ნაბიჯს ვდგამ. ეს ჩვენს მზაობა, სოლიდარობის ხარისხ ზრდის გამოცდილება რა საჩვენებს? ჩვენს შიდა სამზარეულოში რომ შეგახედოთ,
ჩვენი გამოცდილება ესეთია, რომ როდესაც დონორს ვურეკავთ, ჩვენ არასდროს არ ვეუბნებით თავიდან ვინ არის პაციენტი. ჩვენ უბრალოდ ვეუბნებით, რომ მისი სისხლის ჯგუფი საჭიროება არის. რითიც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ, რომ მნიშვნელობა არ აქვს, სამწუხაროდ ძალიან მაღალი პროცენტულობა გვაქვს ბავშვების პაციენტების და ძალიან სენსიტიური არის ხოლმე ეს თემა, თუმცა არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება ბავშვი თუ ვიღაცის ბებია, ყველა ერთნაირად მნიშვნელოვანია. აქ ჩვენ უბრალოდ ჩვენი სისტემა იმაში გვეხმარება, რომ როდესაც დონორი სისხლს აბარებს და ხანდახან სამწუხაროდ სისხლის ბანკში არ ხვდებათ ის გარემო, როგორი განწყობითაც ჩვენ ვურეკავთ, ჩვენ შემდეგ პაციენტის ოჯახზე გავცემთ მათი თანხმობით ნომერს და თავად პაციენტის ოჯახის წევრები უხდიან მადლობას. რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ შემდეგ იკვრება ეს ჯაჭვი, რომ პაციენტის ოჯახის წევრები თავად რეგისტრირდებიან და შემდეგ სხვას ეხმარებიან. ჩვენი პრინციპი არის გადაუხადოთ და სხვას. და როდესაც გვწერენ ხოლმე, რომ ამ სერვისში რამდენი თანხა უნდა გადაიხადონ, ჩვენ ვეუბნებით, რომ ჩვენ სრულიად მოხალისეობრივად და უანგაროდ მუშაობთ და უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაშინ, როდესაც სხვას ექნება ამის საჭიროება, თავად იყვნენ სხვისი სიცოცხლის სადარაჯოზე. შესაბამისად, აი ეს წრე შეიკრა ჩვენს ირგვლივ, რადგანაც უკვე ძალიან მყარად გავართ და ყოველდღიურად ვიბრძვით სიცოცხლისთვის. რაც შეეხება ასაკობრივ კატეგორიებს, რაც თქვენ აღნიშნეთ, მე მიჭირს ესე გამოვყო, თუმცა ყველაზე დიდი პროცენტულობა ჩვენი სტატისტიკის მიხედვით არის 25-დან 40 წლამდე. თუმცა აღსანიშნავი არის, რომ ძალიან დიდი ინტერესი არის 18 წლამდე ბავშვებშიც, თუმცა მოგეხსენებათ კანონმდებლობით მშობლის ნახმობის გარეშე 18 წლამდე ადამიანი ვერ ჩააბარებს სისხლს და ასევე ძალიან დიდი მომართვიანობა გვაქვს 40 წელს ზემოთაც ადამიანების მხრიდან, რომლებიც მზად არიან, რომ უანგაროდ გაიღონ სისხლი. უკვე ძალიან მრავალფეროვანი დონორების არმია ყავს. მელანა, ძალიან დიდი მადლობა. ხომ არაფერი გნებავდათ კიდევ, რომ გეთქვათ, იცით, რატომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ძაფები აღმოვაჩინეთ პირადად მე ახლა თქვენი საუბრის დროს და ამ თემაზე საუბარს გავაგრძელებთ მადლიერებით თქვენს მიმართ. მაყურებელს კიდევ ერთხელ წარუდგენდი ჩვენი ჩართვის სტუმარს, იგი გახავთ ორგანიზაცია სისხლის უანგარო დონორები წარმომადგენელი ქალბატონი მელანო დურმიშიძე. მელანო, გესმით ჩემი? საერთოდ კი, მესმის, დიდი მადლობა საერთოდ დროისთვის. აქვე მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და ჩემი გუნდის წევრებსაც ძალიან დიდი მადლობა უთხრათ, რადგან ყველანი თავიანთი სამსახურების და სწავლის ფონზე, მათ შორის ერთ-ერთი არის სამედიცინო სტუდენტი და მოგეხსენებათ რამდენი სამეცადინო არის, ყველანი მოხალისეობრივად არიან ჩართულები და მართალია ძალიან ხშირად სკეპტიკურად გვიყურებენ, რომ ამ საქმეს ესე როგორ აკეთებთ მოხალისეობრივად და უანგაროდ, თუმცა ჩვენ ეს ჟინი არ დაგვიკარგავს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ გადამდები იქნება და ბევრი ადამიანი შემოგვეწდება. მადლობა, გეთანხმებით აბსოლუტურად. მაყურებელს შევახსენებ, რომ მელანო დურმიშიძე სისხლის უანგარო დონორების სახელით საუბრობდა და ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ საუბარი, როდესაც ნახავთ მოკლე რჩევების კრებულს, თუ გაქვს საშუალება ჰეპატიტებთან დაკავშირებით რომ ნახოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია სისხლის გზით გადამდებ დაავადებებზე, როდესაც ვლაპარაკობთ, როგორც დაბრკოლება ზოგიერთ შემთხვევაში გასათვალისწინებელი აუცილებლად ყველა პოტენციური დონორისათვის და რასაკვირველია იმ ორგანიზაციების მიერ გასათვალისწინებელი, ვინც სისხლს იბარებს. მოკლედ, ვიქტორინა ჰეპატიტებთან დაკავშირებით. ვირუსული ჰეპატიტების გავრცელების გზები. ვირუსული ჰეპატიტები ინფექციური, ანუ გადამდები დაავადებებია. ვირუს შეიცავს ავადმყოფის ყველა ბიოლოგიური სითხე: სისხლი, ნერწყვი, სპერმა, საშოს შიგთავსი, განავალი, შარდი, ცრემლი. B ან C ჰეპატიტი გადაეცემა. ბუნებრივად, სქესობრივ პარტნიორს, დედიდან შვილს. ან ხელოვნურად, ინტრავენური ნარკომანიის, სისხლის გადასხმის, სტომატოლოგიური პროცედურის, ქირურგიული მანიპულაციის, პირსინგის, სვირინგის, მანიკურის ან პედიკურის დროს. თქვენ B ან C ჰეპატიტის რისკის ჯგუფში ხართ, თუ არ იცავთ თავს სქესობრივი კონტაქტისას. ყავთ ერთზე მეტი პარტნიორი. გაქვთ სქესობრივი გზით გადამდები სხვა დაავადება. ხართ ნარკომანი და იყენებთ მეგობრობის შპრიცებს.
მუშაობთ სისხლთან ან სისხლის პრეპარატებთან. ჯიდრო კონტაქტი გაქვთ დაავადებულთან. იყენებთ სხვის პირად ნივთებს, კბილის ჯაგრის, საბარს. იტარებთ სხვადასხვა სამედიცინო მანიპულაციას. შედარებისთვის, ა ჰეპატიტი გადაეცემა დაბინძურებული წყლით ან საკვებით, ჭუჭყიანი ხელებით. პირდაპირი და არაპირდაპირი კონტაქტით ანუ საყოფაცხოვრებო გზით. ა ჰეპატიტის რისკის ჯგუფს წარმოადგენენ სკოლამდელი და სასკოლო ასაკის ბავშვები. გადამდებ და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ შემთხვევით არ ვახსენეთ ჰეპატიტი და გაგახსენეთ ჰეპატიტები, მათ შორის ხაზგასმით გავმიჩნეთ ერთმანეთისაგან, მაგალითად ა ჰეპატიტი, ბ და ც ჰეპატიტი, ა ჰეპატიტი, რომელსაც პირობით ჭუჭყიანი ხელების დაავადება და ჯგუფში აერთიანებენ, და ბ და ც ჰეპატიტი, რომელიც აუცილებლად სისხლის გზით გადაეცემა და რომელიც გასაკვირველია, როგორც დიაგნოზი ალთვის გასათვალისწინებელია, როდესაც ვლაპარაკობთ დონაციაზე. კიდევ რომელ ინფექციებზე, რომელ დაავადებებზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ მე ახლა უნდა დაგისვათ კითხვა, რომელიც პანდემიის ფონზე ძალიან აქტუალურია. აი, B ჰეპატიტზე, C ჰეპატიტზე ვლაპარაკობთ, HIV ინფექციაზე ვლაპარაკობთ. კიდევ რომელ ინფექციების შემთხვევაში გვაქვს შეზღუდვები დონაციის შემთხვევაში? სიფილისი. ათაშანგი. ათაშანგი, სიფილისი, HIV ინფექციაში, B ჰეპატიტი და C ჰეპატიტი. ეს არის, ეს ოთხი ინფექცია არის სტანდარტი, რომელიც არის მოწოდებული ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ და რომელიც სავალდებულოა ყველა ქვეყანაში სისხლის ყველა ერთეული შემოწმდეს ამ ოთხ ინფექციაზე. ამის ზევით სხვადასხვა ქვეყანას თავისი შიდა რეგულაციებით აქვთ კიდე დამატებით სხვადასხვა ინფექციების კონტროლი დონორული სისხლის, მაგრამ ნუ ეს ოთხი არის აუცილებლად სავალდებულო იმისათვის, რომ მინიმალური საფრთხის შემცველი იყოს, ნუ სისხლი პირობითად იყოს უსაფრთხო რა, ინფექციური დაავადებების გადაცემის თვალსაზრისით. მე შემთხვევით არ დაგისვით ეს შეკითხვა, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე ხშირი კითხვა, რომელიც ბოლო ხანებში სისხლის გადასხმასთან, სისხლის მიღებასთან, ანუ როგორც რეციპიენტის როლში, ასევე დონორის როლში ადამიანები, როდესაც სვამენ პოტენციურად აი ამ როლში სვამენ კითხვას, პანდემიის ჭრილში აქტუალური გახდა COVID გადატანილების, თქვათ, COVID გადატანილი ადამიანის სისხლთან დაკავშირებით არსებობს თუ არა კითხვები, COVID გადატანილმა ადამიანმა შეიძლება თუ არა გასცეს სისხლი, არის თუ არა ამაზე რეკომენდაციები, ეს არის თუ არა განსაკუთრებული მდგომარეობა, რომელიც მაგალითად თქვენ მიერ დასახელებული ინფექციებივით უნდა იყოს გათვალისწინებული, და რა ძალიან მნიშვნელოვანია, იგივე დონორის როლში, პოტენციური დონორის როლში COVID-ის გადატანის შემდეგ რა პერიოდში არსებობს თუ არა რეკომენდაცია და მითითებაც, ან ვისთვის არ შეიძლება COVID გადატანილი პაციენტის სისხლის გადასხმა. აი ასეთი რეკომენდაციები უკვე შეიქმნა ამ დაავადებასთან დაკავშირებით თუ არა? ასეთი რეკომენდაციები შეიქმნა COVID პანდემიის დაწყებიდან რამდენიმე თვეში. თქვენ ამაზე ისაუბრეთ ჩვენთან გადაცემაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენთან ისაუბრეთ და ორგანოს, მოკლედ COVID-ს რაც შეეხება, ну ბუნებრივია, როდესაც არის მწვავე ფაზა დაავადების, არც ერთი დაავადების დროს არ შეიძლება სისხლის გაღება ადამიანისთვის. მათ შორის COVID-ის დროსაც, როდესაც სიმპტომები არის, ჯერ კიდევ არ შეიძლება სისხლის გაღება. ეხლა რაც შეეხება COVID გადატანილ ადამიანებს, როგორ არის ეცით, ამერიკის შეერთებულ შტატებში ცოტა სხვა რეკომენდაციებია, დასავლეთ ევროპაში ცოტა სხვა, დიდ ბრიტანეთში კიდე სხვა. ეხლა სად როგორ არის ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ უხეშად დაახლოებით რომ გითხრათ, COVID გადატანილ ადამიანს შეუძლია სისხლის გაღება სიმპტომების, ბოლო სიმპტომების გაქრობიდან 14 დღის გასვლის შემდეგ, ან თუ უსიმპტომოდ არის მიმდინარე და დადასტურებული აქვს COVID ინფექცია პოზიტიური ტესტიდან 14 დღის გასვლის შემდეგ. ვაქცინაციის შემთხვევაშიც ასე არის, ოღონ ის კიდე დამოკიდებულია რომელი ვაქცინით იყო აცრილი COVID-ზე ადამიანი, იმიტომ რომ რაღაცა არ მახსოვს ახლა ზუსტად Pfizer-ის ვაქცინაზე სხვა პერიოდი უნდა იყოს გასული ვაქცინაციიდან, AstraZeneca-ზე სხვა. მოკლედ ეს დათვლა. ახლა სიმართლეგეთა საქართველოში რომელი ქვეყნის რეკომენდაციები გადმოთარგმნეს, არ ვიცი სიმართლე გითხრათ, მაგრამ რომელიღაცას დაეყრდნენ, ან რაღაც საშუალო არითმეტიკული, უფრო ალბათ საშუალო არითმეტიკული გამოიყვანეთ და საქართველოს არსებობს მოკლედ ევროკომენდაციები. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაც იყო COVID პანდემია დაიწყო თუ არა იყო,
სწორედ COVID გადატანილი ადამიანების მიერ გაღებული სისხლის მნიშვნელობაზე იყო აქცენტი, იმიტომ რომ COVID მძიმე პაციენტებისთვის, COVID-ით დაავადებული მძიმე პაციენტებისთვის სამკურნალოდ იხმარებოდა COVID გადატანილი ადამიანების პლაზმა, რომელსაც ჰქვია კონვალესცენტური პლაზმა, ანუ ადამიანმა ვინც გადაიტანა COVID-ი, მის პლაზმაში არის COVID-ის ანტისხეულები და ამ პლაზმის გადასხმა სავარაუდოდ პაციენტისთვის იქნება სასარგებლო მძიმე პაციენტებისთვის. ანუ ზასახით მიეწოდება ეს ანტისხეულები? ზასახით უკვე ანტისხეულები მიეწოდება და ეს კონვალესცენტური პლაზმის ხმარება ამერიკაში საკმაოდ ინტენსიური იყო, ევროპაშიც და ჩვენთან მე მგონი მაქამდე ვერ მივედით, იმიტომ რომ მაინც ეჭვის თვალით უყურებთ ხოლმე. მე როგორც ვიცი, ფართოდ გამოიყენეს აქაც, უბრალოდ ჩვენ აი აქაც მნიშვნელოვანია საზოგადოების მზაობა, იმიტომ რომ იმისათვის რომ ასეთი ტიპის მეთოდი მოვიდეს მოქმედებაში, ადამიანი რომელმაც გადაიტანა გამოჯანმრთელად თავს კარგად ცნობს, უნდა წავიდეს და დადგეს რიგში, სწორედ გასცეს უკვე ამ შემთხვევაში ეს მასალა იმისათვის, რომ სხვა ადამიანებს დაეხმაროს. Ну, წესით თუ სწორად არის ყველაფერი ორგანიზებული, ადამიანს სისხლის ჩასაბარებლად მისულ ადამიანს რიგში დგომა და დიდხანს არ უნდა დაუწერდეს. პირობითაც თქვი, პირობითაც თქვი რიგი, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ბევრ ადამიანს უნდა გაშენოთ სურვილი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი COVID გადატანილი ყავდა, საიმისოთ რომ სხვა ადამიანებისთვის გაიღოთ ეს სისხლი. ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი ვიქტორინა ამ შემთხვევაში, ეს ვიქტორინა არის უსაფრთხო ვარჯიშთან დაკავშირებული. მაგრამ თუ მაყურებელი დააკვირდება, იქ არის ძალიან მნიშვნელოვანი სიმპტომები, რომელიც საყურადღებოა, მაგალითად ფინავი, თქვათ, წერტილები, ჭყვიალა ვარსკვლავები, რომელიც ჩნდება მაშინ, როდესაც ადამიანის თავისთვის მაგალითად არასაკმარისად მიეწოდება სისხლი და ასე შემდეგ. აღმოჩნდა, რომ თუ ასეთი ჩივილები ადამიანს ჰქონდა დონაციის დაგეგმვამდე ან დონაციის მერე, ეს არის საყურადღებო და კიდევ ფიზიკურ აქტივობასთან დაკავშირებით არის რეკომენდაცია. მოდით ესეც გავიხსენოთ, ვიდრე ვნახავთ ვიქტორინას. დონაციის წინ ფიზიკური დატვირთვის თემა საგანგებოდ არის შეტანილი იმ რეკომენდაციებში, რომელიც სისხლის საერთაშორისო ფონდმა გავრცელა. ანუ რამდენი ხნით ადრე როგორი ტიპის დატვირთვა არის შესაძლებელი და ო ადამიანი ყტარი არ უნდა მივიდეს სისხლის ჩასაბარებლად და დაღლილი და არაქად გამოცული უნდა მივიდეს. ანუ ხო, ნუ ძიმე ფიზიკური დატვირთვა არის, თორე ისე ბევრგან მინახავს მე უცხოეთში, აქ ჯერჯერობით ეგრე არ მინახავს. სისხლის ჩასაბარებლად დონორები მოდიან ველოსიპედით სამსახურიდან, ახლა ველოსიპედით მისვლა სისხლის ჩასაბარებლად კაი ფიზიკური დატვირთვაა, მაგრამ ნუ კი, მაგრამ ისინი მეჩვეულები არიან, რა, უნივერსიტეტშიც ასე მიდიან, სამსახურშიც ასე მიდიან და სასეირნოდაც ასე დადიან, ასე რომ ადაპტირებულები არიან ამ ფიზიკურ დატვირთვასთან. მოკლედ ნახოთ ეს ვიქტორინა, რომელიც უსაფრთხო ფიზიკურ დატვირთვას ეხება და მიაქციეთ ყურადღება იმ სიმპტომებს, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში არის საყურადღებო თქვენი ჯანმრთელობიდან გამომდინარე. უსაფრთხო ვარჯიშის წესები. დაიწყეთ ვარჯიში მარტივიდან რთულისაკენ. ფიზიკური აქტივობის დაწყებამდე არ დაგავიწყდეთ წინასწარი შეფასება და არტერიული წნევის კონტროლი. გადადეთ ვარჯიში, თუნდაც შეუძლოთ გრძნობთ და გააგრძელეთ მხოლოდ გამოჯანმრთელების შემდეგ. გამოიჩინეთ სიფრთხილე, თუ გრძნობთ ტკივილს გულგერდის მიდამოში ფიზიკური დატვირთვის დროს. უკანასკნელი ერთი თვის განმავლობაში გქონდათ გულგერდის არეში ტკივილი მოსვენებულ მდგომარეობაში. გარგავთ წონასწორობას თავბრუსხვევის გამო ან ოდესმე დაგიკარგავთ გონება. გაქვთ ძვალსახსერთა სისტემის, მაგალითად ხერხემლის, მუხლის რაიმე პრობლემა, რომელიც შეიძლება გაუარესდეს ფიზიკური ვარჯიშის დროს. ამჟამად იღებთ საგულე ან წნევის დამწევ საშუალებებს ექიმის დანიშნულებით. სვამთ მედიკამენტს, რომელიც გავლენას ახდენს თქვენს ფიზიკურ აქტივობაზე. გახსოვდეთ, ვარჯიშის დაწყებამდე გაიარეთ კონსულტაცია ექიმთან. თუ გეგმავთ ორსულობას ან ორსულად ხართ, ფიზიკური აქტივობა დაგეგმეთ მხოლოდ ექიმთან შეთანხმებით. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით.
Ագրձելեպ չյոն սաղոբարձը, ագրձելեպ կոյբիզոնի դեն ռոգործսեսի շուկ նիշնիս պրինցիպի տարիս խողմ է կոյբիզոնաշի ռեկոմենդացի է բիշեմը թավազեպուլի, ես իմաս նիշն ավսրոմ ծոան են է բադարդվաստան Արմոտգենեմի դա ռիալոբախ շիրատ հերտմանից արեմտխովը միտու պրորոմ գիցեմիթի մեդիցինը, դալիան թան միմ դեղրուլատ սազուգադոբիս ինտերեսի տան գամոմ դինար է աղալի բեպս իմ ռեկոմենդացի էպս ռոմելից պակտ էպ սեղրտնովա, գամուցտիլ էպ սեղրտնովա, մտկիցեպուլ էպ սեղրտնովա, դա գանսխով դեպա իմ ստերեոտիպուլից արմոտգեն էպիսական, ռոմելից խշիրատ շեմաշին էպելից կիա արա ու բրոտ շեցտոմաշի շեմխանի. Ամ դրոս ռեկոմենդացի էպի ռոմելիս խովլծ լիուրատ կանախլ դեպը, դա սխոտեշ որիս ախլաց մողթտա ամ ռեկոմենդացի էպիս կանախլ էպա, արդա էմատ ամ ռեկոմենդացի էպս ռախացայ գանսակութրեբուլի, ունիվերսալուրի, սաստալ Մամակացի շեմ տխովաշի ծամետ գրամ դեցիլի տրզե նակլեպի մաչյանելի թու արիս հեմոգլոբինիս, այս ագուրատղեպուա ռոտեսաս գեգմավծ տոնացիաս դա ուծիլոբը թունդա գավիարոտ կոնսուրտացիա եքինտան։ Կալի շեմ տխովաշի նակլեբովաս գադամցխոտ իմ նիշնովա։ Արամետ գադամցխոտ իմ նիշնովա պիրվելի ռիգիս ամոցանա զոգադատ ադամիանիս նակոյբովա։ Անու թու իսրաց խումուրովան արևի պրազայի խոբատոնի լևանիս մի էր նատքամի, շեմիզ թու ադամիանի զոգադատ արիս ծուդատ նակոյբի, մաշին ամ ադամիանի սատույս դոնացիաս դա նեբիս մերի ասետի գադացխոտի լեպաց, ռոտեսաց սակութարի սխեուլիս ռեսուրսիս, որգանիզմիս ռեսուրսիս գաղեպաս ու կավշիրդեպա, այղոս ռախաց, թունդաց սիսխլի սախիտ։ Ամիտոմ պիրվելի ռիկի սամոցանա շեպաստես ադամիանիս զոգադի նակոյ բոբա։ Իսրոմ տքոյն խազի գավոսույթ, ծխեուլիս ծոնաս, որմոզդատ կիլոգրամս է նակլեպս։ Ես ալիան իստին նակոյբովա, դա ակացտք են պրազաս գամովիղ են էպտք են բրձանետրով ախլա թու ադամիանս ակս մոցեմուլ մոմենչ, ախլա ճամրթոլովիս պրոբլեմեպի, ռոգորի գուլանդեպուլից արունայի ոսա, ռոգորի սոլիդարովի ծախսավսը արունդամի ոս գադեցխոտիլեպա դոնացի սասարգեպլոտ, իմիտորում սակութարի ճամրթոլովածասիսոսխ ձալիան դիտնաց, ուս ումրավլեսովաս կոնդա եգրեց ոտեպուլի ծարի էլի կուչի, անու այս սինդրոմի գամողոս սալք է, անու ան արիխոս հայրտոտ նակոբի ադամիանի, գամոտ ովեպուլի սաուզմիտ մի վիտա, գամոտ ովեպուլի կոբի ժերիտ մի վիտա պրոցետուրազ է, ան իղո առասակ մարիսատ միսի օրգանիզմի սատույս նակոբի, անու ռաղաց այխեմսա, ռոտեսաց չյոն լապարակովտ օրգանիզմիս ծղլիտ մոմարագեպաս է։ Ձալիան մնիշնոլովանիք ավշիրի դատգինդա ծղլիս միղեպասա դա
დონაციის უსაფრთხო პროცედურას შორის. მაგალითად, ადამიანები, რომლებმაც სისხლის გაღებამდე 2 საათით ადრე 2-3 ჭიქაწყალი დალიეს და ადამიანები, რომლებიც პრაქტიკულად წყლის მიუღებლად მივიდნენ პროცედურაზე, განსხვავებული შედეგი ჰქონდათ და აღმოჩნდა, რომ უკეთესია მდგომარეობა, როდესაც პროცედურამდე 2 საათით ადრე 2-3 ჭიქაწყალი მიირთვა ადამიანმა. ეს უზრუნველყოფს სითხის მომარაგებას ორგანიზმისა, წყლით მომარაგება და თუ გავითვალისწინებთ, რომ სისხლი არის თხევადი შემართებელი ქსოვილი, მაშინ გასაგებია, რომ ასეთ შემთხვევაში წყლის ადეკვატურ მომარაგებას აქვს ასოციაციო მნიშვნელობა. რომელ წყალზეა ლაპარაკი? უპირველეს ყოვლისა სასმელ წყალზე, თუმცა არ არის გამორიცხული, გამოიყენოთ მინერალური წყალიც, ოღონდ იმის გათვალისწინებით, რომ მინერალური წყალი სასმელი წყლის ადეკვატური არ არის, არც მისი ეკვივალენტი. ანუ წყლის სასმელი წყლის შამნაცვლებლად არ უნდა გამოვიყენოთ მინერალური წყალი. და კიდევ ერთი არის ზაფხულის პერიოდში ერთი მნიშვნელოვანი დაკვირვება, ეგრეთ წოდებული წყალუხვი პროდუქტების გამოყენება. წყალუხვი პროდუქტები რომელია? მე პირობითად ახლა ორი მაგალითი მაქვს, აი კიტრი მაგალითად და საზამთრო. აღმოჩნდა, რომ მათი გამოყენება ასევე ძალიან ეფექტური შეიძლება იყოს, იმიტომ რომ მათში წყლის შემცველობა არის ძალიან მაღალი და ამ პროდუქტების დახმარებით ორგანიზმი იღებს ცხადიას გარკვეულ ნუტრიენტებს და იღებს რა თავარია წყალს. მაგრამ, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ საკვებ ნივთიერებებზე, ყველაზე მნიშვნელოვანია ორგანიზმს არ აკლდეს რკინა და ორგანიზმს არ აკლდეს C-ვიტამინი. რატომ არის ეს ასე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ არსებობს პირდაპირი კავშირი. რკინა შეიძლება საკვებში იყოს, მაგრამ ჩვენ ვერ შევითვისოთ, იმიტომ რომ არ ქონდეს საკმარისი რაოდენობით C-ვიტამინი. მათ შორის არის ასეთი პირდაპირი ბმა და რკინა გასაგებია დანაკარგის შესაძლებლობა ქმნის იმის რისკს, რომ წინასწარ იყოს შეფასებული, ვთქვათ, ორგანიზმის უზრუნველყოფა რკინით და შემდეგაც მივეხმაროთ ორგანიზმს. რომელ პროდუქტებში რკინა? მე გახსენებთ, უპირველეს ყოვლისა ეს არის წითელი ხორცი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია მცენარეულ პროდუქტებში რკინის შემცველობის გააზრება. თუ თქვენ ლობიოს მიირთმევთ ხშირად, ეს იმას ნიშნავს, რომ მიირთმევთ გარკვეული რაოდენობით რკინას. მაგალითად, წვანე ბარდაში, მარცვლეულსა და ბურღულეულში, როგორც არის ყავისფერი ბრინჯი, მაგალითად უხეში და დაფხული ხორბალი, ანუ მთლიანი მარცვლეული და ბურღულეული. სხვადასხვა სახის თესლი, ეს არის მზესუმზირის, გოგრის, თხილეული, მნიშვნელოვანია, მათ შორის დიდი რაოდენობით შეიძლება იყოს ნუში მაგალითად. სხვადასხვა სახის ხილი, ახლა გარგარი არის უკვე, ასე ვთქვათ, აქტუალური სეზონური პროდუქტი, მალი, ატამი, ქლიავი მოიკრებს ძალას. ყველა ეს პროდუქტი მდიდარია რკინით, უფრო მეტია მასში რკინა, ვიდრე ვაშლში და არ დაგავიწყდეთ მაგალითად ფოთლოვანი მცენარეებიდან, განსაკუთრებით ისპანახი, რომელიც მდიდარია რკინით. ხოლო C-ვიტამინი ყველა მწვანე ფოთლოვან პროდუქტში, ყველა სეზონურ პროდუქტში განსაკუთრებით ბევრია C-ვიტამინი. არ დაგავიწყდეთ, ახლა სეზონურად არის პომიდორი, სხვადასხვა სახის წიწაკა, ახალი კომპოსტო, განსაკუთრებით ეს ბროკოლი გამოირჩევა C-ვიტამინით და მართალია აქტუალობა დაკარგა სეზონურად, მაგრამ გასათვალისწინებელია, რომ რეკორდული რაოდენობაა C-ვიტამინის, ზოგადად ციტრუსში და გამორჩევით, მაგალითად შეგვიძლია პორტოხალი, ლიმონი და კივი დავასახელოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია. აქ მე მაქვს კიდევ მაწონი და შოკოლადი. მაყურებლის კითხვა იყო ასეთი: პროცედურამდე მივიღო ბევრი შოკოლადი და მერე მივიღო ბევრი შოკოლადი. ამას თავისი ფსიქოემოციური დატვირთვაც აქვს, გარდა იმისა, რომ ვთქვათ, სიამოვნებას აღძრავს, მასში არის ფლავონოიდები, რომელიც ანტიოქსიდანტია და გარდა ამისა სიამოვნების განცდასთან ერთად ეს არის ჰორმონული თავისებურება, რომელიც მოგვიანებით კმაყოფილებას მოგუგრის შოკოლადის გემრიელობასთან ერთად. მაგრამ რაც შეეხება მაწონს, მაწონთან დაკავშირებით, გარკვეული რაოდენობის სითხეს ვიღებთ, მაგრამ თავი არის ის, რომ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ მიკრობიომსა და მიკრობიოტაზე, უზრუნველყოფელი არის სწორედ ის სოცხალი ორგანიზმები, რომელიც არის მაწონში და ნებისმიერი ცვლილება ჩვენს ორგანიზმში, ადაპტაცია შეგუებას რომ მოითხოვს, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ცვეგუებით და ჩვენი ორგანიზმის ბინადრებით, ამიტომ მაწონი შეიძლება
სამხმარეთ გამოვიყენოთ და არა იმისათვის, რომ დონაციის ეფექტები ან მოვამზადოთ, ან მერე გავანეიტრალოთ. დიახ, დიახ. შეიძლება რაღაც დავამატო. რასაკვირველია. ეხლა აბსოლუტურად ამომწურავად ილაპარაკეთ ყველაფერზე, ამ საკვებზე, თქვა დონაციამდე, ჰიდრატაცია და ყველაფერი. ერთადერთი, რასაც დავამატებდი, არსებობს სისხლის, მთლიანი სისხლის დონაცია, რაც ესე, როგორც დონაცია ესე მიღებული და ყველა ის სისხლი ჩააბარა, ეს არის და არსებობს კიდე დონაციის ასეთი ტიპი, რომელსაც ჰქვია აფერეზული დონაცია. აფერეზული დონაცია ეს არის ისეთი დონაცია, როდესაც სპეციალური აპარატის უჯრედის სეპარატორის გამოყენებით ცოტა ხანგრძლივი პროცედურაა, მაგრამ გაცილებით უფრო ეფექტურია გამოსავლიანობის თვალსაზრისით. დონორს უღებენ მხოლოდ ერთ კონკრეტულ კომპონენტს, რომელიც თქვა ჭირდება კონკრეტულ პაციენტს, ან მარტო პლაზმას უღებენ, ან მარტო ერითრომასას, ან მარტო ტრომბომასას და ამ შემთხვევაში თქვა შეიძლება ორმაგი დოზის აღება ტრომბოციტების და ასე შემდეგ. და ასეთი პროცედურის დროს ეს აპარატი, ავტომატური აპარატია, რომელიც დონორის სისხლს იღებს, კონტურში ატრიალებს, იქ ხდება სეპარაცია უჯრედების და თქვა ტრომბოციტები გამოიცლება, რაც დონორ პაციენტისთვის ჭირდება, დანარჩენი ყველაფერი უბრუნდება ისევ დონორს, ხო, სისხლის დანარჩენი შემოღება. ამ პროცედურის დროს შემავსებლად გამოიყენება ხოლმე ფიზიოლოგიური ხსნარი და ციტრატი. და თანხაგზრი პროცედურა, ციტრატი საკმაოდ ბევრი შეიძლება გადაესხას ჩაენაცვლოს იმის მაგივრად, პლაზმის მაგივრად, ხო, დონორს და არის ხოლმე რისკი ციტრატული რეაქციების და როგორც წესი აფერეზული დონაციის წინ ასეთი დონორებს, თან ასეთი დონორები გაცილებით უფრო ხშირად აბარებენ კომპონენტებს, ვიდრე ჩვეულებრივ. და აჯობებს თუ რძის კალციუმის შემცველ პროდუქტებს თუ მიირთმევთ, თქვა წინა დღეს ან იმ დილას დონაციის დღეს, რაც თქვა პრევენციას გააკეთებს ციტრატული რეაქციისას. ერთადერთი ამის დამატებული დონაცია. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ ახსენეთ რძის ნაწარმი და მე გავაგრძელებ ამ თემაზე საუბარს. აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი ადამიანისათვის სწორედ რძის ნაწარმის გამოყენების კონტროლი შეიძლება იყოს საყურადღებო რკინის თვალსაზრისითაც. რატომ? იმიტომ, რომ რკინის, ასე ვთქვათ, შემკვეცავი რამდენიმე ნივთიერება შეიძლება იყოს დასახელებული, რამდენიმე პროდუქტი. ერთ-ერთი არის სწორედ კალციუმით მდიდარი პროდუქტები, რძის ნაწარმი, და ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ რკინის მდიდარ პროდუქტებსა და კალციუმ მდიდარ პროდუქტებს შორის 2-საათიანი ინტერვალი მაინც უნდა იყოს იმისათვის, რომ ორგანიზმმა რკინა არ დაკარგოს. და ამის მაგალითად მომყავს ხოლმე აი ხორცს რატომ არ უნდა მივატანოთ ყველი? ანუ იმიტომ კი არა, რომ ადამიანებმა არ მიირთვან გემრიელად და ვიღაცის ბოღმა გვაქვს, არა, ან რაღაცნაირად სიმსუყეს ვთქვათ ჩრდილს ვაყენებთ, არა, უბრალოდ ორგანიზმისათვის არჩევანის ასეთი სიტუაცია არ არის მომგებიანი, იმიტომ რომ ორგანიზმმა შეიძლება არ აირჩიოს რკინა და რისთვისაც წითელ ხორცს იღებს ადამიანი, აი ის შესაძლებლობა დაკარგოს. ამიტომ მნიშვნელოვანია ხოლმე 2-საათიანი ინტერვალი და მათ შორის რეკომენდაცია, რომ დონაციამდე რკინის დაკარგვის თავიდან ასაცილებლად სწორედ რძის ნაწარმზე არ ქონდეს აქცენტი. ისევე როგორც შემდეგ, როდესაც ვცდილობთ ამის შევსებას. ხოლო რაც შეეხება აი ასეთ შემთხვევაში ამ ადამიანებისათვის რძის ნაწარმის აღმოჩნდება ყვითელ ზონაში სიფრთხილით გამოსაყენებლად, მაგრამ განსაკუთრებით მინდა გამოვყო, თქვენ შეიძლება წყალს იღებთ საკმარისი რაოდენობით, მაგრამ იღებთ ბევრ მარილს. მაშინ ასეთ შემთხვევაში უჯრედში არ მიდის ეს წყალი, ეს წყალი მიდის უჯრედ შორის სივრცეში და ეს თითქოს სითხის სავსეობას გამოიწვევს ორგანიზმში, მაგრამ წყალი დააკლდება თვითონ უჯრედს, რაც ამ შემთხვევაში ძალიან ცუდი გადაწყვეტილება იქნება. ამიტომ არ არის საჭირო წინა დღეებში მაქსიმალურად განსაკუთრებით 24 საათის განმავლობაში მლაშე, შებოლილ, დაშაშხული პროდუქტების გამოყენება, არც ბევრი დამატებული შაქრის გამოყენება და რაც კვლევებით დადასტურდა, ძალიან ნაჯერი ცხიმებით მდიდარი, ძალიან ცხიმიანი პროდუქტების გამოყენება, იმიტომ რომ ეს სისხლძარღვების პრობლემას ქმნის და სისხლის, ასე ვთქვათ, თვისებებსაც ცვლის. და გავითვალისწინოთ, ძალიან მნიშვნელოვანია სითხის შევსება მაგალითად ჩაის ან სხვადასხვა ნაყენის სახით, მაგრამ ჩაი, ყავა დიდი რაოდენობით ენერგეტიკული სასმელები რკინის დაკარგვას, რკინის შეთვისებას აფერხებს, იმიტომ რომ ანტინუტრიენტებით არის
Darita upromet icharis kholme rekomendatsia makala tu chven uigebt lobiot irkinas an ispanakhit unda miwiqot rkina sul chota 2 saatiani intervali mains iqos chais protsedurasa da anu chais ritualsa da dziritat qeba shoris imisatvis rom rkinis danakargi am produktma ar gazartos khortsis mirtmevis shemtkhovashi tu mashinat veqavas da chais davaqolebt danakargi ikneba magram upro naklebia rogorc vtkat am dargi spetsialistebi svadasva qlevashi მაგრამ მაინც ინტერვალი უმნიშვნელოვანესია და აქაც ეს ფაქტორი უნდა გავითვალისწინოთ. ალკოჰოლის გამოყენებასთან დაკავშირებით ბატონ ლევას უნდა ვკითხო. ალკოჰოლი და დონაცია როგორ არის ერთმანეთთან დაკავშირებული? ალკოჰოლი და დონაცია გადასარევად არის ერთმანეთთან დაკავშირებული. ადამიანი არ უნდა იყოს, ანუ წინა დღეს სასურველი არ მიიღოს ალკოჰოლი დონორმა, რომელსაც დაგეგმილი აქვს თვაც სისხლის ჩაბარება, იმიტომ რომ ნასმურებზე თუ ნაბახუსებზე გნებავთ ხო სისხლის ჩაბარება პროცედურა ცოტა ეს არის შეიძლება ვთქვათ იქ რაღაცა გამოიწვიოს ან თავბრუსკვევა ამ ისედაც ახლა ნაბახუსებზე ადამიანი ფიზიკურად კარგად ვერ არის და ამის გამო რაც შეიძლება დონაციის შემდეგ ალკოჰოლის მიღებას ნუ რეკომენდაცია არის რომ იმ დღეს არ უნდა მიიღოს აჯობებს რომ ადამიანმა არ მიიღოს ალკოჰოლი თუმცა კვლავაც დაკავშირებული არის მიღებული ალკოჰოლის რაოდენობასთან და არის ძალიან ინდივიდუალური ახლა დილას ადამიანმა რომ სისხლი გაიღოს და საღამოს თქვათ ერთი ჭიქა ღვინო დალიოს ან ერთი კათხა ლუდი პრინციპში არაფერი არ დაშავდება მაგრამ სისხლის ჩაბარებულზე გაიქცეს და ყანწებით ერთ საათში სხვა დაიწყოს მაინდამაინც მისასალმებელი არ არის ისევ ჯანმრთელობის გამარჯვებიდან გამოდინება შორის ყველა რეკომენდაციაში საგანგებოდ არის ხოლმე თამბაქოს მოხმარება გამოყოფილი და აი ერთ-ერთი ბოლო კვლევა რომელიც რამდენიმე დღის წინ მაყურებელს გაუზიარა რომელიც უკავშირდება კადმიუმის როლს განსაკუთრებით თუთის შეთვისებასთან დაკავშირებით აღმოჩნდა რომ თუთიას თავისი გავლენა აქვს რკინის შეთვისებაზე და ირიბად მაგრამ ამან შეიძლება იქონიოს გავლენა მაგრამ ეს არის ძალიან ინტენსიურ წეველებში, ხანდაზმულ წეველებში გასათვალისწინებელი კომპონენტი და იმ რეკომენდაციებშიც არის ყველგან მითითებული, რომ წეველობა შეიძლება განვიხილოთ როგორც ის ქცევა, რომელიც დონაციისთვის გასათვალისწინებელია. ხო, იცით როგორ არის, ეხლა დონაციის შემდეგ ეს კადმიუმი სიმართლე გითხრათ, დეტალები არ ვიცი ნამდვილად. მაგრამ რაც შეეხება სიგარეტის მოწევას დონაციის შემდეგ უშუალოდ ხო ნუ 2 საათი მაინც ურჩევენ თავის შეკავებას ყავას რო იქ არ თავბრუსკვევა არ იყოს ან რაღაც რაც შეეხება ხა წეველი აი ძიმე წეველი ადამიანის სისხლის დონაციას კი სისხლს ყოველთვის ჩაიბარებენ ამ როგორც წესი ხა ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე იმ ადამიანების პლაზმა რომლებიც დიდი ხნის წეველები არიან და ესეთ ინტენსიურად ეწევიან ფერით მიხვდებით რა წეველი ადამიანის პლაზმა სხვა ფერია ქილოზური ქვია მაგას აი უფრო მღრიე შეფერილობის არის და უფრო ხო ყვითა პლაზმა არის ყვითელი და ნუ გამჭვირვალე მეტნაკლებად გამჭვირვალე აი რამ წეველი ადამიანის პლაზმას რო შეხედოთ მიხვდებით რომ არის უფრო ბლანტი უფრო მღრიე და მომწვანო ელფერი დაკრავს და ძალიან ხშირად ესეთ პლაზმას არ იყენებენ ხოლმე გადასასხმლად და აგდებენ ნუ ერითრომასას იყენებენ და პლაზმას არა წეველებმა გაითვალისწინონ რომ მართალია სისხლის პლაზმას ყოველთვის ვერ ხედავთ ჩვენ მაგრამ აი როდესაც დეტალური ანალიზი ტარდება პროფესიონალები ხვდებიან წეველის და არამწეველის სისხლს სულ აჭირდება ამას გამოკლება ანუ სისხლიც კი სისხლი გაამჟღავნოს სისხლიც კი არა სისხლი გაამჟღავნოს თქვენ ყოველთვის ძალიან კაფიოდ გამიჩნევთ ხოლმე უანგარო და უანგარო გაცემა სისხლისა და ანგარებით გაცემა სისხლისა და ყოველთვის ხასუსვამთ რომ ეს არის რისკის შემცველი. ანგარებით სისხლის გაცემა არის რისკის შემცველი და არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. აუცილებლად უნდა შევეხოთ ამ თემას, ვიდრე დავასრულებთ დღევანდელ საუბარს, იმიტომ რომ ჩვენ ჯიუტად მთელი გადაცემის განმავლობაში ამაზე ვსაუბრობთ. მე გავიხსენებ იმ სიტყვებს, რომელიც მასპინძელი ქალაქის გარდა იმისა, რომ ეხიკო ამასპინძელი, როგორც თქვენ საუბრის დასაწყისში ბრძანეთ, ხასუსვამს რამდენად მნიშვნელოვანია უანგარო გაღება სისხლისა და სხვა ადამიანების გადარჩენა
ჩენ ანუ ჩვენ მიერ გაცემული ჩვენი ჯანმრთელობის უბრალოდ ჯანმრთელობას არ ვტოვდი ჩვენი ორგანიზმის ჩვენი სხეულის ნაწილი როგორ შეიძლება გავიღოთ და ქართველებს ძალიან კარგი გამოთქვა მაგრამ ჩვენ ალბათ ხოლმე განსაკუთრებული სიახლოების აღსანიშნავად ახლა გამახსენდა უცებ ამბობთ ჩემი სისხლი და ხორცია ეს ადამიანი ანუ ამითი ხასუს ამთრო თანაზიარი ვარ სისხლით და როდესაც ვამბობთ ანგარებიან დონაციაზე რა არის რისკი რატომ არის ეს რისკი გეტყვით რატომ არის რისკი რაც შეეხება ანგარებიან დონაციას ანუ ეს არის დონაცია როდესაც დონორი იღებს მატერიალურ ანაზღაურებას გაღებული სისხლის საფასურად ხო მან არის რამდენიმე მომენტი. ჯერერთი შევიდან რომ შევთანხმდეთ იმაზე რომ უსაფრთხო სისხლი გულისხმობს არა მარტო იმას რომ სისხლი უსაფრთხო უნდა იყოს პაციენტისთვის. დონაციის პროცესით პირველ რიგში უსაფრთხო უნდა იყოს დონორისთვის. დონორის ჯანმრთელობას არ უნდა დაუშავდეს არაფერი, ხო? და მეორე ოკუპაციანზე ლაპარაკი. ეხლა რაც შეეხება ფულადი ანაზღაურების ან ნებისმიერი სხვა მატერიალური ანაზღაურების ანაცვლოდ სისხლის დონაციას. რა რისკები შემცველია. როდესაც ადამიანი მიდის ფულის გულისთვის სისხლის ჩასაბარებლად, მისი თავარი მიზანი არის რომ ეს ფული მიიღოს, რადგან არ უნდა დაუშვდეს, ხო? შესაბამისად, დონორის სელექციის პროცესში, რომელიც არის პირველი პროცედურა, როდესაც დონორი მიდის სისხლის ბანკში, სანამ იქ ანალიზს გაუკეთებენ, სანამ აწონიან წნევას გაუზომონ და სისხლს აუღებენ, მანამდე არის ინტერვიუს პროცესი, რომელიც გრძელდება დაახლოებით 10 წუთი, 45 შეკითხვა და ну упиробот гулцფალად უნდა გასცეს პასუხი ყველა ამ შეკითხვას დონორმა. სხვა შემთხვევაში თუ არ არის გულწრფელი და არ დამალავს რამე ინფორმაციას საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, გადატანილი დაავადებების, მავნეჩვევების, არის გოქცევების და ასე შემდეგ, ყოველთვის არის ძალიან დიდი რისკი იმისა, რომ ეს უხეშად გაიპაროს რაღაცა ინფექცია და ამით დაზიანდეს პაციენტის ჯანმრთელობა. ნუ ეხლა ისმის ყოველთვის ისმება ესეთი შეკითხვა, რომ კი, მაგრამ სისხლი ხომ მოწმდება? კი, სისხლი მოწმდება, მაგრამ ნუ ესეც ეხლა ყველა მიცის, რომ ყველა დაავადებას აქვს ფანჯრის პერიოდი, ანუ ეს არის პერიოდი ინფიცირებიდან ანტისხეულების გამომუშვა. მოკლედ არც ერთი ტესტი დედამიწის ზურგზე არ არის იმდენად სრულყოფილი, რომ თქვა 2-3 დღის წინანდელი ინფექცია დაიჭიროს, გამოავლინოს სისხლში, ხო? შესაბამისად თქვა დონორი თუ დამალავს იმას რომ თქვა შემთხვევით ეჭვლიდან ნემსი ან ნარკოტიკი გაიკეთა ნუ ნარკოტიკი ორი დღის იმას ხო ნარკოტიკის პრობლემა კი არ არის მანდ არის ბინძური ნემსის პრობლემა ხო და ჭვლეტის ან რაღაცა ქრონიკული დაავადება აქვს ან რაღაცა დაავადება აქვს და დამალა სისხლიანი მანიპულაცია ჩაიტარა ორი დღის სისხლიანი მანიპულაცია ვიღაც ისესთან ჰქონდა კონტაქტი ნუ არის იქ 1000 ისა ხო ყველა ამ შეკითხვაზე სწორი პასუხი თუ ამ შეკითხვაზე გასცა სწორი პასუხი ეს დონორი პოტენციურად არის აბსოლუტურად უსაფრთხო და შეუძლია სისხლის აბარება ხო? როგორც წესი, ანგარებიანი დონორები რომელსაც ფული უნდა აიღონ, იმისთვის რომ ფული აიღონ, ამ შეკითხვეზე პასუხობენ არასწორად, მალავენ ინფორმაციას და ექიმი ვერასდროს ვერ მიხვდება, ეხა გუშინ წინ იმას რამე ეჭვლიტა ან სხვისი სამართლებლით გაიპარსა წვერი თუ არ გაიპარსა, ხო? ეს შესაბამისად შეიძლება დაზიანდეს პაციენტის ჯანმრთელობა. ანუ მისი პასუხი არის არა გულწრფელი, არა რეალური, არამედ ის რაც იქნებოდა სწორი. ხო, აი, სხვათაშორის ფასიანმა დონორებმა ესენიც როგორც წესი რეგულარული დონორებია, გადასარევად იციან და რა კითხვაზე ამას უნდა გასცე, ხო, იმისთვის რომ მიიღონ დონორად და აუღონ სისხლი, ხო? მაგრამ მეორე მომენტია კიდე ერთ ძალიან მნიშვნელოვანი მანდ, რომელიც უკვე დონორის ჯანმრთელობას ეხება უშუალოდ, ხო? ეს ფულადი ანაზღაურება ვინმე დაინტერესებულა რამდენია საერთოდ? საქართველოში დღეს არის, ხა ვთქვა, 15 წელს წინ იყო 20 ლარი, 20 ლარს უხდიდნენ ერთჯერად დონაციაში. დღეს თუ არ ვწდები უხდიან 40 ლარს დონორებს. დონორის სისხლის ჩაბარება შეუძლია ორ თვეში ერთხელ. ანუ თვეში გამოსდის 20 ლარი. თვეში 20 ლარის გულისთვის ადამიანი, ანუ სხვა საშუალება რო არ აქვს და თვეში 20 ლარი ასე მნიშვნელოვანია ამ ადამიანისთვის. ასეთი ადამიანის სისხლის აღება საერთოდ არ შეიძლება ჩემი აზრით, რა, იმიტომ რომ მას ან ჯანმრთელობის სერიოზული პრობლემა აქვს, ან რაღაც სოციალური პრობლემა აქვს, ან რაღაცა ფსიქოლოგიური პრობლემა აქვს. აი თვეში 20 ლარის გულისთვის რომ მინდა თუ არა სისხლი უნდა ჩავავარო. ამ ადამიანს იქით ჭირდება მხარდაჭერა. არის, ხო, რა თქმა უნდა, რა, იქით ჭირდება მხარდაჭერა. და როგორ იყო, იცით, ახლა 2007 წლამდე მაგალითად იყო ამ სისხლის ბანკებს ერთმანეთში არ ჰქონდათ არანაირი კომუნიკაცია, არ არსებობდა ელექტრონული ბაზა დონორების და ინფორმაციის გაცვლა არ ხდებოდა და აი ეს ფასიანი დონორები 2007 წლამდე გრძელდებოდა ეს. მეტი ფული რო ეშოვათ, დადიოდნენ სისხლის ბანკიდან სისხლის ბანკში და დღეგამოშვებით აბარებდნენ სისხლს. რეალურად 2 თვე უნდა იყოს ინტერვალი ორ დონაციას შორის, კვირაში 3-4ჯერ აბარებდნენ ხოლმე სისხლს. ანუ იმასაც ვერ აღიქვამდა ეს ხალხი, რომ საკუთარ ჯანმრთელობას რამ ხელა ზიანს აყენებდნენ, ხო? ну сабеднирот 2007 წელს მე ეხა უკვე ელექტრონული ბაზა არსებობს ცენტრალიზებული და ყველა სისხლის ბანკი ხედავს ვთქვათ როდის შეუულია დონორის სისხლის შემდეგი დონაცია და ასე შემდეგ და ეს ცოტა გამოსწორდა რა
ძალიან დიდი მადლობა ლევან რომ ამდენი წელია ჩვენთან თანამშრომლობ მეგობრობ და მადლობა რომ მაძლევ საშუალებას რომ ეს ტრადიცია შევინარჩუნოთ და ჩვენს გადაცემაში სისტემატურად ვისაუბროთ ამ საკითხზე მაყურებელს ვიდრე დავემშვიდობები აუცილებლად ვეტყვი რომ რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანია ვიზრუნოთ ერთმანეთზე და ერთმანეთისთვის გავცეთ ისე რომ არ დაგვავიწყდეს საკუთარი ჯანმრთელობა ირაზედაც თქვენ საუბრობდით და ეს არ იყოს საზიანო ჩვენი ჯანმრთელობისათვის ისე მივიღოთ ეს გადაწყვეტილებები მაყურებელს შევახსენებთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ევროპის საბჭოს უსაფრთხო სისხლის ექსპერტი და მუდმივ მოქმედი კომიტეტის ექსპერტი ბატონი ლევან ავალიშვილი რომელიც გახლავთ ჰემატოლოგ ტრანსფუზიოლოგი ჩვენ ერთმანეთს ხვალდირით შეხვდებით ნახვამდე ჯანმრთელობას და დღეგრძელობას გისურვებთ.